აიყვანეს, მაგრამ არავის არ უნახია როგორ წაიყვანეს. Михаил Саакашвили Украинის უსაფრთხოების სამსახურში დაკითხვაზე მისვლას გეგმავს, თუმცა იმავე დღეს მოძრაობა ახალგაზრდათა ლიდერის პროცესი სააპელაციო სასამართლოშიც გაიმართება. ოპოზიციური პარტიის ოპოზიციური ლიდერის ადვოკატის თქმით, Михаил Саакашвили ხელ სააპელაციო სასამართლოს სხდომას უნდა დაესწროს, სადაც მოსამართლეები პროკურატურის მიერ შეტანილ საჩივარს განიხილავენ. ადვოკატის მტკიცებით, მათ ამდრომდე არ მიუღიათ უწყება დაკითხვაზე დაბარებასთან დაკავშირებით. თავად Михаил Саакашвилის განცხადებით, გეგმავს უსაფრთხოების სამსახურში მისვლას უკრაინის პირველ არხთან ინტერვიუში საქართველოს მესამე პრეზიდენტმა ხელისუფლების მხრიდან სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეებზე ზეწოლის შესახებ ისაუბრა. დღეს მიხეილ სააკაშვილი და მისი ადვოკატები ბრიფინგს გამართავენ. პარასკევს უკრაინის უსაფრთხოების სამსახურში მისვლას გეგმავთ, თუმცა იმავე დღეს სააპელაციო სასამართლოში შემსაქმესთან დაკავშირებით სხდომაა ჩანიშნული. ხალხს უკვე მოუწოდა ჩემი მხარდაჭერისკენ. პროკურატურამ გაასაჩივრა მოსამართლის განაჩენი, რომლის მიხედვითაც ჩემს წინააღმდეგ საქმეში ყველა მტკიცებულება ფალსიფიცირებულია. ლარისა ცოკოლი ძალიან ვაჟკაცურად მოიქცა. ხელისუფლება ახლა ზეწოლას ახდენს სააპელაციო სასამართლოს სამოსამართლეზე, რათა მათ შინაპატიმრობა მომისაჯონ და ამის შემდეგ დაიწყონ საქართველოში ექსტრადირების პროცესი. ახლა მთელი სახელმწიფო მანქანა მუშაობს იმაზე, რომ ერთი ადამიანი მოიშოროთ. სააკაშვილი, რომლის უკან არც ოლიგარქები დგას, არც ფული აქვს, არც ძლიერი პარტია ჰყავს და მოქალაქეობაც კი არ აქვს, მხოლოდ რეპუტაცია აქვს. ახლა პოროშენკო ყველა დაირძალას გამოიყენებს, მათ შორის შეიარაღებულ ძალებსაც და ბევრ დანაშაულს ჩაიდებს.